ჩვენ გადავწყვიტეთ რომ მრევლი მივიდეს კომენდანტის საათის დაწყებამდე ტაძარში 21 საათამდე და მსახურების შემდეგ ტაძარი დატოვოს დილის 6-ს და ეს არის ძალიან შეღავათიანი პირობა აი ამ რთულ ვითარებაში. ეს არის საპატრიარქოს პოზიცია, რომელიც დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძე მედიასთან აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის დადგომამდე რამდენიმე დღით ადრე გააშხერა. საპატრიარქოს პრესსამსახურის სპიკერი ირწმუნება, რომ ტაძრებში სააღდგომო მსახურება სახელმწიფოს და ჯანდაცვის ყველა მეთითებით იქნება დაცული. კონსულტაცია გამართული და საბოლოო ჯამში მივიღეთ აუცილებელი და საკმარისი პირობები იმისათვის, რომ აი ამ რთული ვითარების გათვალისწინებით არ მოხდეს ეკლესიების დახურვა მრევლისათვის და რომ მათ შეძლონ დღესასწაულის აღნიშვნა ტრადიციულად, როგორც სრულდებოდა ხოლმე. გათვალისწინებული იქნება ყველა ის მითითება, რაც სახელმწიფოს მხრიდან და ჯანდაცვის შესაბამისი სამსახურების მხრიდან იქნა მოწოდებული საპატრიარქოს მიმართ. ჩვენ საპატრიარქოს გადაწყვეტილებაზე მრევლის პოზიციით დავინტერესდით. შეფასებები არაერთგვაროვანია. მრევლის ნაწილი საპატრიარქოს პოზიციას დადებითად აფასებს. მიაჩნიათ, რომ ეკლესია საკუთარ გადაწყვეტილებებში დამოუკიდებელი უნდა იყოს. სამყარო ღმერთი შექმნილია. სამყაროს ღმერთი ამოწყობს. ამიტომ მართველი, ყოვლის სამპყრობელი უფალი ღმერთი არის. თუ ღვთის მსახურებაზე ჩვენ არ იქნებით, ჩათვალეთ ღმერთი განრისხდება ჩვენზე. ამიტომ ყველა უნდა მივიდეთ ღვთისმსახურებაზე, ყველამ უნდა მივიღოთ ქრისტეს სისხლი და ხორცი. ახლა მრევლი თავისუფლად დაიცავს უსაფრთხოების ზომებს. ყველას უყვარს თავისი თავი. ახლა ადამიანმა იცის რაშია საქმე, რა ვირუსი არის და ყველა თავის თავზე იფიქრებს. ახლა კი მართალია მესმის მედიცინის დარიგება აუცილებლად უნდა მივიღოთ, მაგრამ მედიცინა საეკლესიო საკითხში ვერ ჩაერევა ეს ერთი და არც იცის კიდო. ისინი მორწმუნეები კი არ არიან, ღმერთი შვილები კი არიან, მაგრამ არ იციან თუ როგორი უნდა იყოს აღმსარებელი და მაზიარებელი. რამე თუ ქრისტე არის მკურნალი ყოველივესი. ადამიანი მივა ტაძარში და ყველა იმ დისტანციას და ანუ რეკომენდაციას გაითვალისწინებს, არ ფიქრობ რომ ეკლესიიდან შეიძლება გავრცელდეს ეს ვირუსი, ესე თუ კი ჩვეულებრივად ვიცავთ ყველაფერს, როცა მივდივართ მაღაზიაში, მივდივართ აფთიაქში, რატომ შეიძლება რომ ესე დიდ ჭირილს წარმოადგენდეს მართლმადიდებლურ ქვეყანაში ეკლესიის არსებობა და დიდი დღესასწაულის შეხვედრა. ძალიან რთული არის. 9 საათი იდგებ ფეხზე ციცივეში. ანუ თუ კარგად არ აქვს პასუხისმგებლობა გააზრებული მრევლს, ისეთი ადამიანი არ მივა იქ. თუმცა საზოგადოების ნაწილი მიიჩნევს, რომ პანდემიის პირობებში საპატრიარქოს გადაწყვეტილება ზრდის საფრთხეს და რისკებს ინფიცირების შემთხვევების მატებასთან დაკავშირებით. მიაჩნიათ, რომ სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს კანონის განუხრელად დაცვის საკითხი ყველა რგოლში რელიგიური შეხედულებების მიუხედავად. ბოლო პერიოდში დაქვეითებული ავტორიტეტის ზრდის მცდელობა ასიაფასებს საპატრიარქოს გადაწყვეტილებას არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი თორნიკე ბარათაშვილი. ვხედავთ გაუგონარ ამბავს, რომ ლიტურგია, რომელიც ხალხის შეკრების ადგილია, ასევე ეს ეკლესიები და ეპიდემიის ზრდის და აფეთქების საფრთხეა, ჩვეულებრივ ჩატარდება. ეს გადაწყვეტილება იქნა საერთობლივი განცხადების საფუძველზე, გადაწყვეტილების საფუძველზე მიღებული და არ მგონია, რომ მხოლოდ ერთი მხარე იყოს აქ დამნაშავე. მორალურ პასუხისმგებლობასაც შეეხება. სიას კონდეს მეტი პასუხისმგებლობა საზოგადოების მისივე მრევლის მიმართ, რომ და იზრუნოს ადამიანებზე, ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობაზე, მაგრამ ათმაგი პასუხისმგებლობა ეკისრება ხელისუფლებას, რომელმაც უნდა მოთხოვოს კანონის განუხრელად დაცვა საქართველოს ყველა მოქალაქეს განურჩევლად რელიგიური შეხედულებებისა და წარმომადგენლობისა ამა თუ კომპენსიისა, ხო? ერთ-ერთი შეიძლება იყოს ვარაუდი ბოლო დროს აქვეითებული ავტორიტეტის ზრდის მოტივი შეიძლება იყოს ეკლესიის მხრიდან, რომ თითქოს ძლევამოსილების როლი უნდა დაიბრუნოს, რომ სახელმწიფო ვერ გახთა ვერაფერს ეკლესიასთან დიალოგით და მაინც გაიტანა თავისი. შენ როგორც აქტიური მოქალაქე და მრევლი, ამდენად ეთანხმები საპატრიარქოს გადაწყვეტილებას და უნდა ჩატარდეს თუ არა სააღდგომო ლიტურგია ტაძრებში? გამიჩნდა შეგრძნება, რომ დავიძინე და დილით გავიღვიძე უფრო დაძაბულ ქვეყანაში. ქვეყანაში სადაც ძალიან ძიმე მდგომარეობაა, იმაზე ძიმე, ვიდრე ეს იყო გუშინ წინ და ერთი კვირის წინ. მე ვფიქრობ, რომ
საღმრთო აუცილებლად უნდა ჩაწარდეს წირვა-ლოცვა, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მას არ დაესწრება უამრავი ადამიანი და მას არ დაესწრება მრევლი. Და მე ვფიქრობ, რომ ეს არის აღდგომა, როცა ყველა აუცილებლად უნდა დარჩეს სახლში. Ყველა ვისაც მიაჩნია, რომ არის ქართველი და არის სამშობლოს მოყვარული ადამიანი. მართლმადიდებლობა თავის თავში გულისხმობს მორჩილებას, გულისხმობს სიყვარულს და მათ შორის გულისხმობს სამშობლოს სიყვარულსაც, ქვეყნის სიყვარულსაც, რომელიც დღეს ჩვენ ყველას აუცილებლად უნდა გვქონდეს. Მე მეკონა რატომღაც, რომ უფრო მეტი კეთილგონიერება იქნებოდა გამოჩენილი ზოგიერთი ადამიანებისგან და უფრო მეტი ადამიანი იზრუნებდა სხვა ადამიანის სიცოცხლეზე. ეს არის შემთხვევა, როცა მარტო ჩემ ან მარტო თქვენ ან მარტო ერთი ადამიანის სიცოცხლეს არა აქვს რაღაცა განსაკუთრებული დატვირთვა, თუნდაც იმიტომ, რომ მე თუ მინდა თავი მოვიკლა, შემიძლია გავაკეთო ეს ახლავე და ამით მე არ დავაზიანებ სხვას. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული წელს 19 აპრილს აღინიშნება.